Stockholm-ის გარემოს დაცვის ინსტიტუტის ინფორმაციით, მსოფლიოს უმდიდრესი მოსახლეობის 1% უფრო მეტად აბინძურებს პლანეტას და უფრო მეტ ემისიას გამოყოფს, ვიდრე 5 მილიარდი ადამიანი ჯამურად, რაც საერთოდ პლანეტის მოსახლეობის 66%-ია. ნახშირბადის და სხვა მავნე ნივთიერებების გამოყოფის ასეთი მაღალი მაჩვენებელი მდიდარი მოქალაქეების კერძო თვითმფრინავებით, იახტებითა და კატერებით აგამპირობებული. უნდა აღინიშნოს, რომ ზემოხსენებულ 1%-ში არ შედიან მხოლოდ მილიარდერები და Forbes-ის CEO-ის წევრები. Am ჩვენ ახლავში დაახლოებით 67 მილიონი ადამიანი შედის, რომელთა წლიური შემოსავალი $300,000 აჭარბებს. ცხადია, ეს ია ტოპ 0.1%-ს მოიცავს, სადაც ძირითადად მილიარდერები და პლანეტის ყველაზე გავლენიანი ადამიანებიც არიან. Სატრანსპორტო ემისიების გარდა მდიდარ მოქალაქეებს ის ფაქტიც გამოარჩევთ, რომ ისინი განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ფუფუნების საკნებს მოიხმარენ, რაც აგრეთვე ნეგატიურად აისახება გარემოზე. აქვე უნდა დაგვავიწყდეს ის ფაქტიც, რომ მილიონერთა დიდი ნაწილი ერთზე მეტ საცხოვრებელ სახლს და რამდენიმე ავტომობილს ფლობს, ამ ტიპის აქტივების სიუხვე კი გარემოზე დადებითად ნამდვილად არ აისახება.